გადაცემის სპონსორია საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაცია, მუდამ ფერმერის გვერდით. ჯერ ლუფტი ქონდა იმ ხელა, რომ მართლა ერთი 4 კაცი ატრიალებდა რა, მოწეულები ეგონა ხალხი. აი რა არის გასაკეთებელი იმისათვის, რომ ბევრი პროფესიონალი ფეხბურთელი გვყავდეს? ძალიან მარტივი პასუხი აქვს ამაზე. გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით, ჰალ-სიტი მწვრთნელად მოისაზრებით. კვარა წაიყვანე. კონკრეტულად ძალიან ვეცადე აიაქსშიც და ატლეტიკო მადრიდშიც. კარიერის ბოლო მატჩი ჩაატარეთ სანტიაგო ბერნაბეუზე. რა შეგრძნებაა სანტიაგო ბერნაბეუზე? ჯერო დაემთხვა ალბათ, ხა კალენდარს რო აკეთებდნენ, ჩემთვის არავის არ უკითხია სადგინა ბოლო თამაშიო. რო ეკითხათ და ჩამოეთვალათ სტადიონები, ალბათ ერთ-ერთს ამოვირჩევდი, ან კამპნოუს ამოვირჩევდი, ან ბერნაბეუს, მაშინ ეს მეჩ თამაშობდი. ნუ თუ ეს ორი არ გამოდგებოდა, კიდე რაღაცას მოვიფიქრებდი, მაგრამ ესეთი დამთხევა ხო რო ეხა ბოლო თამაში. სხვა შორის რაღაც ძალიან საინტერესო ისტორიაა, იმიტომ რომ არ შევყავდი. არ შევყავდი? არ შევყავდი ცნელს. პრო აინთო 72-ე, 73-ე, 74-ე, მე ვუთხარი რომ ბოლო მატჩი. 16 წუთი დარჩა რა, მე ვუთხარი რომ უნდა ვითამაშო, შემიშვიმეთქი, ამთავრებ მეთქი კარიერას. ძალიან გაკვირვებულმა შემოვხედა რა, ხო არაფერს ეს ეს მეუბნება. არ ეგონა თუ რო? არა, ნუ ეხა ესე რომ ფეხბურთელი ეუბნება რომ ძნელს რომ შემიშვი რა. კი არ ეუბნებოდი შემიშვი, გავარღვევ ამათ ხუთ გოლ შეუგდებდით. შემიშვი ჩემთვის ეუბნებოდი რა. ხო მე ბიჭებმას, აი რუბი ალესი ფოტოში ჩამოსული იყო. იყო კაპიტანი მაშინ ლევანტესი და ეხა ფედერაციის პრეზიდენტია, უეფას ვიცე-პრეზიდენტია, დაუმეგობრდით რა მაშინაც და იმან მინდვრიდან დაუძახა რო და ბიჭებმა რამოდენიმე იქ სავიო იყო, ძველი რეალ მადრიდის ფეხბურთელი იყო, დამიანო ტომასი იყო და იმათმა უთხრეს რო მიხვდნენ ეხა ისინიც ემოციურად ხო ხვდები რა ვისთვის ბოლო რას ნიშნავს რა. ხო და თამაში თამაშის წინ ის იყო, რა ქვია, წუთიერი დუმილი იყო. Ну ჩემი ხა ჩემებს ყველა ჩამოვიდნენ მეგობრები, ძმაკაცები ესპანეთში, ელჩი. ჩემი მეგობრები იყვნენ, გიორგი იყო, გუდუშაური. მთელი ცხოვრება ფეხბურთსა თამაშობ, ჩემი ძმაკაცია ძალიან ბავშვობის დიდი ხნის მეგობარი და სიჩუმე რო იყო იმათი ვიღაცა გარდაიცვალა რაღაც, არ ვიცი. ხოლე სიჩუმეა და შოთი იმხელა ხმაზე იყვირა კარის უკრიდა. რომ მე ხოჭ ესე ვაკეთებდი, ნუ ამდენ წარმოდგე 92000 ეტევა და მაინც გაჩუმდი მეთქი, იქიდან ვეძახოდი მეთქი, მეთქი გიჟი ხო არა ხა სტადიონი. სიცხვილია. ხო და ნუ მე ერთი ამბავი ატყდა, გადაღებული აქვს მიშა ახვლედიანი, ჩემი მეგობარი, მისი ოჯახიც უყველას, ნუ ეს კადრები რო. სხვა ჩვენს რო ჩვენ რო ვაკეთებდით ამ შეცვლას, იქიდან რეალი აკეთებდა შეცვლას და შნაიდერი და რობინი, რობინს ვიდნენ ისინი, ხო ეს კადრიც. რობინიო? რობინი, აიენ რობინ. რობინი, ხო სანამ ბაიერში გადავიდო და რეალში ხო იყო, ხო გახსენე, ეგონი გამოდიოდნენ, მე შევდიოდი იმათაც რაღაც ისე ჩამეხუტენ. ნუ ვერ მოვასწარი მეთქვა, რომ მოიცა ცოტა ხანი დარჩით მეთქი. ცოტას გეთამაშებით. ბერნაბეუს ბოლო საკარიერო მატჩამდე კი იყო თავდაუზოგავი შრომა. მიუყვეთ. რა იყო თქვენი პირველი მანქანა? ბორია გედევანიშვილი იყო, არაჩვეულებრივი კაცი, არაჩვეულებრივი ოჯახი, ჩვენი მეზობლები იყვნენ. და ჩვენ რაღაცაი ქუჩაში რომ ირა 100 მანეთი თუ როგორ არის ეგა, ხო გახსოვს რაღაცა 25 მანეთი რაღაც იქ დაბადების დღეზე მაჩუკეს შეაგროვებ აქეთ იქით და წავედით რაღაცა შინდისფერი ჩიჩიკო ვიყიდეთ რა, ესეთი საბურავებით უკან. აი ყველა მოსახვევში ტრიალდებოდა, ნუ ეგეთი რამე არ მინახე. ჯე ლუფტი ქონდა იმ ხელა, რომ მართლა ერთი 4 კაცი ატრიალებდა რა, მოწეულები ეგონა ხალხს, ხალხი ისე იმდენი იმდენს ატრიალებდა და ნუ ყველა შესახვევში ესე გვერდულად ვიყავით.
რამდენი კაცეტეო ხილიანი და დოლიძე იქიჭდა. მე ხოჭი მათხოვე მანქანა და რაღაც ველოსიპედი ვიტიყო და ხო და ბორია დაინახა. აი თუ გადმოვყირავდით მოკლედ ერთხელ წავიყვანეთ ზაპოროჟეცების ის იყო ესეთი ავტოსერვისი. რაც მე იქავარ დასიარულები, მაგრამ სად იყო ეხა კი აღარ მახსოვს და დირექტორი იყო გოჩა მაჩაიძე. ფეგურთელი გოჩა მაჩაიძე. და მივდივართ ეხა იმებთან რა, მლესავებ თუ როგორც არის ამ რეზინის ჩაკუჩებით უკვე და იქ ადგილზე რო უნდა დაადგე და ფარა და რაღაცა რული და თუ საჭე და რაღაც აქეთ იქით რაღაცა. ხო, ნუ გასარემონტებელი, ერთდღესაც მივედით და აი აგითხრა რა, აი ბენტლი რო გამოაგორონ, აი ყველაზე მაგარი ნავაროჩი ზაპოროჟეცი. წარმოიდგინე. როგორ არის ქართულად ნავაროჩნი, აი გაპრი, გააწყობილი, გაპრიალებული, გაშალაშინებული. რაღაცნაირი ფერი იყო, არც სერი იყო. აი ალბათ აი ამ რაღაცა შაბიაბანში გადასული სერი ფერის ნუ ეგეთი, აი ეგეთი სიხვარი რაღაცა რო გაგიხარდება ადამიანს, აი რა უნდა გაგიხარდეს რა მაშინ და ნუ აი რო არაკლდა იუველირივით აწყობილი მანქანა იყო. ხო და ბორია ვიძიამ, ბორია კედევანიშვილი, მაგარი კაცი იყო. გვაჩუკა ეს მანქანა. დაანებეთო რა ის მანქანა. აღე ა ვიღას ახსოვდა ძველი. ხო და ეგ ხოჭ კარებები არიკე მაგას აი ესე რომ ყველა კარს აღებდნენ მაშინ ისეთი დრო იყო, მაგრამ ამის კარის გაღებას არაფერი არ უნდა და ნუ ყველა ის მე დამაძინე სახში ნაჩხუბარი ვარ თემები. რა ქვია? ზაპო იყო წვეჭი. ხო რა ის იყო რა, ბუდე იყო რა. რა ბედი ეწია? იგივე, იმიტომ რომ სამურავები იგივე იყო. რა ქვია, შესვლის ეს ვირაჟი და მანერა იგივე და მოკლედ იგივე ბედი ეწია და ბოლოს мама ჩემო გითხრა, ხო თუ არ მოიშორებ თუ ამას, არ ვიცი რა, თან აჩის ახალი ნაოპერაციები ქონდა ფეხი და არ ვიციო შარს გადაეყრებით და მეო ხმა არ გამცეთო მოკლედო და ნუ აი ოღონდ სკიჭას ეგარე თქო რომ ხმა არ გამცეთო. ეგრევე გავყიდე და საწყლები მოვიდნენ და რო გასინჯეს მანქანა ამოყირავდნენ. და ტიპმა ეს საჭე მოხსნა რაღაც ისეთი საჭე გვეყერა და შეყვარებულთან ერთად მოვიდა თუ ახსოვს. მაგნიტაფონი ამოიღო. არა გავსინჯაო რა, 1000 მანეთი თუ რაღაცა და დამსვითო რა, ხო უნდა გავსინჯაო მანქანა. მაშინ დიდუბეში ვიყავით გადასულები, იქ ცხოვრობდი, იქ მოვიდა და გასინჯაო რა, ჩემ უთხრა. ნუ გვერდზე დაუშვა და რო დაძრავ აჩი ყובה რო, რო დაძრო, ცოტა მივხვდიო რო რაღაც რაღაცა აგაზავებდა. არა, თან აგაზავებს და თან ცოტა ხოიცი ისა რა, გაურბის თუ თან ლუფტი აქვს მეთქი, მიჩვევა უნდა, აი რო გონია რომ მოუხვევ და რო უხვევ ცარიელია რა, კარგად უნდა იმას გა. მაგ შემთხვევაში გერევ ან ძალიან უწევ ან რაღაც. ხო და ბაღდა გადმოყირავდნენ რა მოკლედ და იმან აჩი მეგრევე ფული მომეციო, იმან ეგრევე მიცა და ის შეყვარებულთან ერთად იყო და ის სახთან გველოდებოდა და რომ მოვიდა ის იმით მოვიდა რა მაგიტაფონი და ის აჭე უჭირავს ხელში ეს ვიყიდეო. ვიყიდე 1000 მანეთა თუ და მოკლედ ეგეთი ისტორია და მაგის მერე უკვე ცოტა ისეთ მანქანებს ახლა რა მანქანით გადაადგილდებით? ეხა რა ვიცი, რა მანქანა დილას რო ადგები, რომელი დაგხვდება ცოტა. აა, ვინ რო დაასტრებს და წაყვა. არა, დაასტრებაზე არ არის. ნუ გოგოები რო გაინაწილებენ მანქანებს, მე ვის რა საქმე აქვს ყველაზე ადრე? ის. აი ეს ხო არაა, აი მაგათ. არა, ესე ცოტა შეიძლება ისე გამო, არა, არც მე, არც აჩი და არც რეზი. არა ვართ მანქანის მოყვარული. კარგი მანქანა კაია რო ყავს, რომ გადაადგილდებოდე, დაცული იყო.
აი უმეტესობა აფიშირებს იმითი რომ აი მაგალითად პორშე კაიენი ყავს ან პორშე კაიენი ხედა მაინც დაბალი და პორშე ვიცი მაგრამ კაიენი რომელია ეგა ნამდვილად არ ვიცი თუ გინდა რომ გითხრა რა სერიის თუ რა მარკის მანქანები მყავს გეტყვი მაგრამ აი ან რომ გითხო რა ძალა აქვს თუ აქვს იმას ან რომელი სერია ვერცეც ვერ გეტყვი მართლა საუკეთესოს რომელს მიიჩნევ იცი რა ხო არ ვიცი ახლა სილამაზით აი ესე რო შევხედავ ხოლმე ძალიან ლამაზი ეს ორკარებიანი როლს როისი მაგრამ სად უნდა ატარო დედობალთან არ დავდივართ არ გვეპატიჟება რომ მიხვიდე ეგეც ნუ კაი მიდი მიხვედი ერთხელ და წამოხვედი მეორე ჯერ შემდეგ შეიძლება მაგრამ ჰა ხო სერი თუ გავხდი არ ვიცი მაგრამ ხა ისეთ, ну, а ведь ახლა მონტე-კარლოში არ მიცხოვრია დიდი ხანი, ერთი კვირაზე მეტი არ ყოფილვარ. რაღაც ქალაქს აქვს მნიშვნელობა, ალბათ, საცხოვრობ. ხო, საგიჟეთი ახლა, ხო, მაგალითად, არც ამსტერდამს არ უხდებოდა ესეთი, მე ცოტა შემოვიდე ხა ამ ბოლო დროს, ხა იმით არ ვიცი, როლს-როისი არ შეხვედრია ნამდვილად. მაგრამ აი ბენტლი და ეგეთი მანქანები უფრო ბოლოსა ეხა სადღაც ერთი ბოლო 20 წელია ამსტერდამში და ლონდონშიც უყვარს. ლონდონში დადის ბევრი ალბათ. ესე ბენტლით გადაადგილდებოდა ქინქლაძე. დიოს ყავს, კი, დღესაც ყავს. კარიერის დასაწყისში რა დონეზე პრობლემატური იყო ეკიპირების და აი ბუცების შოუნა. ყოველთვის პრობლემა იყო, იმიტომ რომ ვერ დადიოდი, ვერ მიდიოდი. ჩვენ ბიძები გვანებივრებდნენ სხვათა შორის და თუ სადმე ვინმე მოხვდებოდა უცხო ეჭი, შეძლებს და კვარად, მაშინ უფრო ადიდას ჩამოქონდათ და მეორე უკვე დინამოში რომ მოხვდით, დინამო გვაძლევდა ამ საქმეა ბუცებს. მე ვყიდულობდით, ნუ. მე უკვე სპონსორი ყავდა და ცოტა გაადვილა ამას. ნამდვილობას რაც შეეხება, როგორ ფიქრობთ, რა პირობები აქვთ ახლანდელ თაობას, ეკიპირებისა და ამ პლასე ბუცების? ძვირი, მაგრამ არის მინიმუმ. შეგიძლია წახვიდე იყიდო, ყველანაირი ხარისხი შეგიძლია იყიდო ისეთი, რომ ერთი წელი გეყოს. აი რა არის გასაკეთებელი იმისათვის, რომ ბევრი პროფესიონალი ფეხბურთელი გვყავდეს? ალბათ მაინც ძალიან მარტივი პასუხი აქვს ამას. ეს ქვეყანა უნდა გაძლიერდეს და იყოს, ეს უნდა იყოს სოციალური პროგრამა, როგორც ბევრი სკოლა გვაქვს. აი ზუსტად რაც სკოლად შე? აი უყოთ ჩვენი შვილები, ვინც დადის საქართველოში სკოლაში, არის სუბსიდირებულია სახელმწიფო უხდის ფულს. ანუ შობას არა, უფასო არ არის, შენ გონია რომ უფასოა? ხო, რადგან სუბსიდირებულია ჩვენთვის უფასოა. ხო, აი მარტო სუხიშვილები უფასოა? არა. ინგლისურზე რო დადიან ბავშვები? არა. იმ ბალეტზე? არა. რაღაცა, არ ვიცი, მუსიკალურ რაღაც ვიოლინოზე ან არაფერი უფასო არ არის. შესაბამის სკოლაც არ არის უფასო. უბრალოდ თუ პრიორიტეტი არის ფეხბურთი, რაღაცით უნდა დაეხმაროს სახელმწიფო, იმიტომ რომ ყველაზე მდიდარი არის სახელმწიფო. არ შეიძლება რომ ერთ ტიპს ჩამოეკიდო და ეძახო რომ მომეცი ეს ფული, მოგცა 5 წელი რა და მე რაღაცა იმასაც აერ დაერია, ან რაღაცა არ ვიცი, აღარ აქვს რა ისეთ ხასიათზე, აღარ არის რა ისეთზე, რა ხო. ხო და მე უწი ეძახი რომ არის ეს 5 წელი ფული მაძლია და ეხა აღარ მაძლევ და ვიწებ უკვე იმის ლანძღვას. და აი ძალიან ბევრმა იცის ეს პირველად არ მithkoms და მარტო მე კი არ უც ყველა მის. აი რა სამა სახელმწიფო აკეთებს სტადიონს, მინდორს, იხდის ამ ყველაფერს. მიწის გადასახად, წყლის გადასახად, სინათლეს, უვლის მინდორს და აძლევს სკოლას და მინიმალური აი ჩემი შვილები რო დადიოდნენ ფეხბურთზე, მაგალითად აიაქსი სკოლა უფასოა. ხო, მაგრამ 1000 ბავშვი კი არ ყავთ. ყავთ 100 ბავშვი, საუკეთესო უკვე ამორჩეულები ყავთ. მაგრამ ჩემი ბავშვები სადაც დადიოდნენ, ესე რაპ ესე ერქვა, ძალიან ბევრი ალბათ უცხოეთში ნამყოფები ხარ და აი რომ მიდიხარ რაღაცა 5 ერთად მინდორი დაგხვდება, აქეთ გამოიხედავ, კიდე მინდორია, იქით მის უყველგან მინდრებია. იყენებენ, ნუ მარტო ფეხბურთისთვის კი არ იყენებენ რაღაც სახელმწიფო ასუბსიდირებს. ხო, და მე აქირავებს მეათეთ ფაში.
და ფაში მეათეთ ფაში რო აქ ხა უწარმოიდგინე თუ დღეს ფეგურძე რო დაკავს ბავშვი და გიზ 200 ლარი ან 150 ლარი ან 180 ლარი მარტო ის რო დაკავს თუ ორი ყავს წარმოიდგინე ერთი გოგო ყავს ერთი ბიჭი ყავს ორი ბიჭი ყავს ერთი იმაზე და ერთი იმაზე ხوار გაქვს აი რაღაც ამერიკული მოდელი რო შევთავაზოთ კი არა რო შეიქმნას ისეთი მსგავსი რო როცა ხედავენ რო პიროვნება პროფესიონალია და რაღაც ნიჭი აქვს ამ სპორტის მიმართულებით ეს არის ჩვენთანაც ყველაზე ნიჭი აი რაღაც 1000 ბავში 20 ბავშ არ ახთევინებენ მაგრამ ყო არა არ გადახტაზე არა რაღაც სკოლა რო შეიქმნას რა ეს სკოლა ამ სკოლაში ისწავლებოდეს არა მარტო აი ეს პროფესიული მიმართულება ფეხბურთი არამედ სხვა ზოგადი საგნებიც რო სიტყვაზე ზოგადად იცოდეს ხო არა აი რატო ვინ ყობს ამას რო 6 წლის ასაკში ეს ხა უნდენ კიდე თუ არ არის როგორ უნდა მიხვდე რომ ეს იმდენად მაგარია რო არის იმაზე არა მაგალითად მე ყავს ბიჭი და გადავწყვიტე რომ სურს ფეხბურთზე შევიყვანო პირდაპირ საფეხბურთო სკოლაში რომ შევიყვანო და მხოლოდ ფეხბურთი არა აი ზოგადი საგნებიც რომ იყოს რომ აზერზე ამის მსგავსი სკოლები რომ შეიქმნას განათლების სფერო თუ თავის მოწოდების იმაზე იდგა ყველა სკოლა ეგეთი უნდა იყოს რატო უნდა იყოს ერთი ისეთი ძალიან კარგი ყველა კარგი ჩაკარგულია ხო ასეთი რაღაც არ არის რა და ამას ვიძახე რა შენ გინდა რომ ერთი განსხვავებული იყოს ეხა წარმოიდგინე რამდენს უნდა რომ თავი შვილი მივიდეს იმ სკოლაში და იმ სკოლაში დაეტევა 700 ბავშვი ხო ბევრი რო იყოს ასე მაგალითად სამეგრელოში ერთი ყველა სკოლა კარგი კარგ განათლებას უნდა აძლევდეს შესაბამისად მასშტაბებელი კარგ ხელფას უნდა იღებდეს განათლების პროგრამა უნდა იყოს კარგი ანუ სახელმწიფოს ბევრი აქვს ამუშავო იმისათვის, რომ ყველაფერი დაიხვეწოს. თანამეგობრობის თასზე ნახევარფინალში წააგეთ სპარტაკთან 2-1. როგორც აღნიშნეთ, გუნდის მასპინძლობა მთლიანად ქართულმა ბიზნესმენებმა იკისრა, ასე ვთქვათ, და დაგათვალიერებინეს აი რესტორნებზე რო არაფერი ვთქვათო, ღირსშესანიშნავი ადგილები მოვინახულეთო. რა ადგილებზე ლაპარაკობთ? ماشي რაიყო ღირსშესანიშნავი ადგილი. ვიყავით რაღაც მუზეუმში, რომელიც სახელი არ მახსოვს სხვათა შორის. წითელი ფარნების მუზეუმი ხო არისო? რისი? წითელი ფარნების მუზეუმი. არა, არა. მუზეუმი, აი ჩვენ ხა ماشي, რა ქვია, მოსკოვში რა მუზეუმიც არის? მე უფრო გასართობ ღირსშესანიშნაობებზე მეგონა წახვედით, გაიარეთ, გაინავარდეთ. არა, ნუ ეგ ეხა მან არავის არ მიყავდი ეგ შენ თვითონ უნდა იმას ეკნა რა ქვია. ორგანიზება შენ. არა, ეგ ხო რიტუალის ერთ-ერთი ნაწილი იყო. ეგ ხო ეგ აი როგორ გითხრა, არ ვიცი. აქვს ხათო შეიძლება რუსებსაც აქვს. აი მაგალითად ბანია. საუნა. ჩვენთან ხო არ არის სამო საუნაში რაღაც. იქ არის აი ერთ დღის კვირის ერთ-ერთი დღეს. აი ხა ტაშკენტში ცხოვრობდი, ეს რაღაც რომ უცებ, სად მიდიხარ? აი უნას იონია ბანია იტყოდნენ. აი ხო და ეგ ჩვენი იმის რა ქვია მოგზაურობის რიტუალი იყო ერთ-ერთი. თუ ღმერთმა ქნას, ღმერთმა არ ქნას მაგის ორგანიზებას ვერ შეძლებდი, ანუ ის იყავი რა, რა ქვია. ე, შესლაბო შენა, შეგოიმო. როგორ ვერ იმასქენი, როგორ ვერ გააზრე ვინმე. ხო. კონტი ვერ გააზრე. აა, მაშინ დაქორწინებული არიყავით ხო? არა, პატარები ვიყავით მაშინ. კარგი დრო იყო. როგორია თურქი გულშემატკივარი? ბევრად უფრო ემოციური, ბევრად უფრო ხმაურიანი. თბილიც, აგრესიულიც გააჩნია ვის როგორ. და ყველაზე მთავარი მატჩი ფენერთან საჩემპიონო წაგებული. აი მაგ დროს ისეთი ხმა იყო გოლი რომ შევაგდეთ. მე მეგონა რომ აი მართლა მეგონა რომ ჩამოინგრეოდა ტრიბუნები. მართლა მეგონა რომ ჩამოინგრეოდა ისეთი ხმა იყო. Ну, არა, ну, აი გუნდი ყავდა სხვათა შორის იბათაც ძალიან კაი გუნდი. პერეირა იყო მაგათი მწვნელი, აი ეს ბრაზილიელი მსოფლიო ჩემპიონი იყო. რომელი წელი იყო 95-94 ჩემპიონი გახდა ბრაზილიის და წამოვიდა ფენერბახშეში. ფენერბახშეში პრინციპში ბევრი ბრაზილიელიც თამაშობდა. არა, ბრაზილიელიც გარდა წარმოედგინე, რომ
ერთი 5-6 მსოფლიო ჩემპიონი მსმელი ნამუშევარია რა. ლაუდან დაწყებული და ხე დერვალებზე და იმებზე აღარ ვიძახი, ძველებზე, პიონტეკებზე და იმებზე. მერე ბოლოს არაგონესი და რა ვიცი პერეირა და სკოლარი და რა ვიცი ვინ ის არ უმუშავია. ასე ვთქვათ, უფრო ფენერი უფრო გრანდი იყო. კი, არენო ახლა რა თქმა. 23 მილიონი გულშემატკივარიყოს. მაგრამ ნუ ტრაბზონი გასხავდება ახლა. ტრაბზონი აი როგორც ნეაპოლია. გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით, ჰალ-სიტი ასე ვთქვათ, მწვრთნელად მოისაზრებით. კი, მაქვს შემოთავაზება და ველოდები სამუშაო ვიზას. ხო, ერთ-ერთი მოკლედ კომენტარიც იყო ამ ჰალ-სიტისთან დაკავშირებით, რომ უამრავი იყო, ერთ-ერთი კი არა, კვარა წაიყვანე, კვარა ცხოვრება და როგორ კი ვთქო, მაგრამ კვარა 15 და 20 მილიონი ღირს და აი ეგ ჩემპიონშიპი მაქფულს ვერ იხდის. და ამ ხელა შეფასება რა დონეზე არის? გულია ვისიც არის ვალი მაგ და ამდენი ღირსო რა ვქნა ხო, მაგრამ ეგრეა, ისინც ამ თავის ბრილიანტს ეგრე აფასებენ და ხო, მე მგონი რომ ძალიან ყველაზე უფრო მას შეუშლის კაც აი ამ რაღაც ჩემოდანზე ჯდომის პოზა, მე მგონი რომ უფრო არასწორია. ეს იმდენად აგორდა და მის ამ იმამდე მივიდა რომ გეყო, აღარ გინდა დეგრადირება დაგეწყება რაღაცა, რომ აი ხო ხვდები უკვე მართლა რომ გონია, რომ აი თამაშის წინ ფორმას რო იცმევ, რომ ხო ხვდები აო აქ ახა ხო აი ეს განწყობა არ მგონია რომ ხელს შეუწყობს. ილიკით ცუდად იმოქმედა მაგან ხო? არა, არ ვიცი, ცუდად მე ხო არ ვიცი, ესე არ მილაპარაკია მასთან, მაგრამ მგონია რომ ხელს არ შეუწყობს. ილიკით სადაც არის, როგორც არის, სადამდეც იქნება, იქ უნდა იქ იმ დღემდე უნდა იყოს საუკეთესო. სულ წინ უნდა იხედებოდეს და თუ 19 წლის და 20 წლის არის, 21 წლის რომ მოხდეს, აკვია პრემიერ ლიგაში სიცხულია. პრემიერ ლიგაში არ უთამაშია ქართველს. ბოლოს ითამაშა ხიზანა. გავიდა ალბათ არ 15 წელიწად. რაც შეეხება პრემიერ ლიგას. გია ნემსაძის მიერ სიტისთვის უარის თქმა და ტრაბზონელობა. რა პირობებს ვერ უკმაყოფილებდა სიტი გია ნემსაძეს? პირველი უნდა კითხოთ გიორგი ნემსაძეს. მეორე განერათაც მე ვიცი სიტი რაღაცაზე ვერ მოილაპარაკეს, ჩასული იყო მოკლედ. რამე აი ფინანსური მხრივ თუ? აა რაღაცა ალბათ არის რომ იქ იყო ჩასული და წამოვიდა. აი დღევანდელი გადმოსახედიდან შეცდომა იყო თუ არა სიტისთვის უარის თქმა? არ ვიცი, ჩვენ ამ ეს ისეთი დრო იყო და ისეთი ცხოვრება იყო, ვისთვის უნდა გეკითხა, აი გამოცდილი ვინ იყო, სადმე წასვლის, უცხოეთში ცხოვრების, იქ რაღაცა გამოცდილების მიღების, რომ ეთქვა, რომ მე ხა შეიძლება რამდენი ვარ ხო, რომ ვიღაცა მოგიტყა, არიჩქარო და დაწყნარდი რა მოგივიდა, აქაც შეიძლება 30 გოლის გატანა. საქართველოს პირველობაზე რატო ვერ თუ არ ვარ გა საქართველოს პირველობა? რატო ვერ გააქვს 30 გოლი თადასკოს? ბოლოს უცხოელი, ისიც უცხოელი ჩამოვიდა, 16 გოლი გაიტანა. ხო, ანუ არ არის ეს გოლის გატანა მარტივი. მე კარე დგას დამცველია, წიხლებს გიტყავენ, ცუდი ამინდია, კაი ამინდია, მზე სინათლე ფეხი დამიცურდა, ანუ ყველაფრისთვის რატო იყო რომ დაუშვათ ვინც აი ჩვენი დროიდან ვინც მოყვებოდა? ერთი ალბათ მინიმუმ სანამ იაშკა და დემე თამაშობდნენ 30 გოლი ყველამ გაიტანა.
იმიტომ რომ მაგრები იყვნენ რა და იმის მერე არ მახსოვს მე საქართველოს პირველობაზე ვიღაცას გაეტანა ბომბარდირი გახდა და გაიტანა 30 გოლი. შევაცხდები, შეიძლება ერთია, ნუ მინიმუმ ყოველ წელს არ ხდება და თუ ან ყოველ მეორე წელსაც არ ხდება. უცხოელები ჩამოყავთ, თამაშობენ მარტო თბილისის დინამოში ხარ თამაშობს, უცხოელები სხვაგანაც თამაშობენ. არა. ხომ არა, რატო ვერ გააქვთ, ნუ? ანუ გოლის გატანა ყველგან რთულია და სადაც ხარ იქ შეუნა შეძლო და გაიტანო. თუ სადაც ხარ იქ თუ მარტივი კი არ არის, ადვილი კი არ არის, შეიძლება განეწყო რა ქვია, და უკვე всё, აი გეუბნებია რომ უკვე ინგლისია, უკვე ესპანეთია, უკვე ის არის ეს. მე მაგალითად ძალიან ვეცადე აიაქშიც და ატლეტიკო მადრიდშიც. რო რა ქვია, იმის გარდა რომ ამათ ამდენი ინფორმაცია ჰქონდათ, რომ ჩემი აჰა, ისიც დამემატებია. ხო, კი და არაფერი, ნუ გეუბნებია რომ შოთი არ ღირს, ნუ 15 და 20 მილიონი, 9-დან 12 მილიონამდე ღირს. ნუ ეხლა მე ხო არ ვყიდი, ჩემი ხო არ არის. ხო. შესაბამისად მოკლედ ეს ყველაზე აი უმაგრეს რჩევაა, რომ სადაც ხარ, ჩემი აზრით, ხო, ეგრე ამოსარჩევად. სამწუხარო დღეს ვიღაცას უმართლებს, აი მაგალითად თბილისის დინამოდან ბავშვები პორტოში მიდიან პირდაპირ. ო აბუაშვილი წავიდა პორტოში პირდაპირ 500,000 ევრო გადაიხადეს. პირდაპირ მოხდა. ვიღაცას მაინც ეს ხიდათ რაღაცა ჭირდება. აი ჩვენ მაგალითად ტრაბზონში წავედით, ტრაბზონიდან მოხდით სადღაც გიო ქინქლაძე და ბიჭები გერმანიაში იყვნენ წასულები. საარბრუკენში და იქიდან მოხდნენ. კალაძე დინამო კიევში იყო, დემეტრაძე კიევში იყო, კობი ფრაიბურგში იყო და მერე გადავიდა იმ არა უბრალოდ ალანიაში იყვნენ და მერე მოხდნენ გერმანიაში და მერე კიდე იქიდან. ანუ ხანდახან ხიდიც გჭირდება, ნუ არ არის ევრო პასპორტი არ გაქვს, ეს რეგულაციები გვხდება. მილიონი ფინანსური რეგულაციაც არის. აა ჩემი ამბავი აგერა. თუ კარგი მსვლელი ვარ და უნდა რატო ვერ ვიღებ სამუშაო ვიზას. აქ ბრექსიტია, ის არის, ეს არის, მილიონი რაღაცა გემატება რა. ამდვილად. მოკლედ გადავიდეთ კიდე აი ჩვენი ასე ვთქვათ უმაგრეს ფეხბურთელზე გიორგი ქინქლაძეზე. აპატიეთ თუ არა გიორგი ქინქლაძეს? აპატიები არ არის. ბიჭის ასე. ა ნო. წაწოდაობა რა გიოს. ეხ მე იმხელა სიამუნება მაქვს მიღებული რომ ამის თუ გულშემატკი ვარს გიოყავს არ ვიცი ამდენჯერ ნახი ხო და უშოთ 600 ჯერ 700 ჯერ ამდენი წაკ ნათამაშები ამდენი თამაში წაკ ხო ალბათ ექნება ალბათ 1-700 თამაში ნათამაში კარიერაში მე გიოსთან ალბათ ნათამაშებიც მაგდენი მაგ და ნავარჩებიც და ეს ნავარჩები იგივენაირი სიამუნება 7000 ჯერო გაქვს ეს ფინტების გონიანდელი და არა მარტო ფინტების რა აი ძალიან სწრაფად ფიქრობ და ძა არ მახსოვს აი ყოველას ცუდად რომ თამაშობდი აი ყოველა ცუდად ან რომ გიოს ცუდად ეთამაშოთ ესე არ მახსოვს აი თამაშს მე რომ გამოვსულართ ხო ვიღაცა ისეთმა ფეხბურთელებმა ვისაც კარგად უნდა ეთამაშა და იმან ცუდად ეთამაშა არ მახსოვს რომ გიოს რაც ეთამაშა. მე პირადად არ მახსოვს. კიდევ ნაკრებს რაც შეეხება, ყოველი ნაკრების თამაშის დროს აი ძირითადად კარგი ძლიერი მოწინააღმდეგე შემთხვევაში მამაო გლოცავდათ ასე. მოკლედ მე მაინტერესებს კურიაზი, როგორი ხუმრა გოჩა გოგრიჭიანმა? არა, კი არის ხუმრა ისაო, რა ქვიაო. мамау ну იმის გარდა რომ დაგლოცა და იმის გარდა რომ რა ქვია მარტო ღმერძეც კი არ ვიქნებითო დამოკიდებულებიო ანუ ჩვენც წარმოვადგენთო რაღაცეებსო და ჩამოთვალა რომ გოეთე თუ ყავდათო ჩვენო შოთა რუსთაველი ყავდა იმა თუ ბეკენბაუერი ყავდათო ჩვენო ჩივაძე და ხურცილავა ყავდა და
გოგრიჩიანმა უთხრავი მათ თუ გიტლერი ყავდა ჩვენო სტალინი ყავდა. ხო შეშე ჩივაძე შეუნდა მამაო შეუნდა. აი ამსტერდამის აიაქსი როგორ მიიღეს? ეგ რაღაც ბოტასების თემაც რო გავიხსენოთ. ბუცები დაბჭა. პირველ დღეს. ესა უпростоრეთ ბუცები კი არ დამჭა. თუ ბუცები დამჭა და ბოტა აღარ მახსოვს. მოკლედ ხო, მე არ მეგონა რომ დარბაში შევიდოდით რა, ალბათ მე უჩვევე ჩვენთან ხო ეს კულტურაც არისო, აი ვარდიშის წინ დარბაში შესვლა მომზადება რაღაცა. და იქ დარბაში უნდა შევიდეთო ჯერო. და მე არ მქონდა და რონალდა მიხვდა დებური, რომ რა იყო გვერდზე მეშდა და რა ზომა გაქვს ეგრევე მითხრა და წავიდა და მომიტანა რა თავში ნახევარზომით დიდი ფეხი ქონდა და ესეთი რაღაცები ძალიან მნიშვნელოვანია გასახდელში. როცა გძნობ რო სხვა შორის ყველა ესე პირველი კვირა გიყურებს რა პას არ მაძლევდნენ არ გენდობია და მე რო აი გადმოგივარდება ბურთის შემთხვევით შეგხვდება ესე ყველა გაკვირდება რა როგორ რას უშვები ამ ბურთს მოკლედ და თუ დააკვალიანე კარგად ეს ბურთი მე ხო მე მოკლედ ერთ-ერთი ძალიან ცუდი ფაქტი რაც საქართველოსში მოხდა პირდაპირ ჟურნალ-გაზეთმა სარბელმა და გამოქვეყნა შოთა დაიჭირეს. არც არავისთვის რა არ უკითხავთ. საშინელება ჩემები ჩემებმა წაიკითხეს, გადაირიენებია ჩემები და ბაბუა ჩემები და მშობლები. რა მოხდა საბოლოო ჯამში გაირკვა, მაგრამ საგადასახადოსთან როგორ მოგვარდა სიტუაცია და რა აფერი საგადასახადოსთან 17 წელი გრძელდებოდა ეს დავა. 17 წელი და ბოლოს რო აღარ უпростоთ როგორ იყო, იცი? დავა მიდიოდა აიაქსის და ჩემ წინა აღდგა. ოღონც აიაქს შეეძლო რომ ეს დავა გადმოებარებინა არა თავის თავზე როგორც იმიტომ რომ მე ვიყავი აიაქსი იყო ვინც დამქირავებელი იყო ჩემი ანუ მე შეიძლებოდა რომ რაღაცები საერთოდ არ მწოდნოდა რა არ მწოდნოდა რომ თუ რაღაცა შეცდომა იმიტომ რომ მე მყავდა ადვოკატი საყვანილი მყავდა ვინც საკეთებს ამ საგადასახადო იმებს და ყველაფერი ეს ნაჩვენები იყო, რამდენი ფული მქონდა ადამიანებისთვის გადახდილი იმისათვის, რომ ყველაფერი ყოფილიყო წესრიგში, ხო? მით მაგას ვეუბნებოდი, რომ ამ ადამიანებს ვინ აძლევს ლიცენზიას? შენ არ აძლევ ამ საგადასახადო ფურცლებს, რომ იმაშება, რა ქვია, ალამაზებს, მე ვუთხარი, ნახე რამდენი ფული მაქვს მიცემული. აბა როგორ არის? ხოდა ბოლოს რო აღარ დამთავრდა ჩემი მეგობარია რობ კოუჰენია ესეთი ადამიანი სხვა ჩვენს თბილისში არის ნამყოფი რონალდებული სიმამრი იყო და იმან მითხრა რომ ერთადერთი ადამიანია ვისაც შეუძლია რომ აიაქს ეგეთი რამე უთხრასო არის კრუიფიო იოჰან კრუიფი მე ვუთხარი როგორ უნდა უნახო მეთქი იოჰანს ვთხო აი როგორც ხო იცი იმასთან ნათლი მამასთან რომ მიდიხარ რა. არა მე ვუთხარი რა უქნა მეთქი როგორ ეს აუხსნა და მოუყვე მეთქი რომ დავანებონ რა თავი რა. ხო. და არაფერო შაკი შვარცია ესეთი ადამიანი, მისტერ აიაქს. ძალიან კარგი ადამიანია. უფროსია თან იოჰანზე. კარგად არის ჯანმრთელად არის ღმერთმა კარგად ამკუფოს. ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს და ყველაზე მეტ თამაში აქვს აიაქსში და თამაშია მისტერ აიაქსი იმიტომ ხო კი და ითხოვეო შაქსო და მოგცემს იოჰანის ტელეფონს მაგრამ ერთი ორჯერ ვიყავი არენაზე შენახვედრი ეს თაურეკე შაქს და კი ბატონო მოგცემო ტელეფონს რომ მე დაურეკავ და გავაფრთხილებო უბრალოდ მობილური ტელეფონი არა აქვს იოჰანს ისე იცხოვრა ბოლომდე რომ მობილური ტელეფონი არ ქონდა მე შეხვდით პირადად. და გამიკეთა შეხვედრა სახში დაურეკე. მე ვთქვი სახში ტელეფონს ვინ აიღებს ხო? ხდები აი სახლის ტელეფონზე ბოლოს
არ ვიცი როდის დაურეკე რა. ხო და დაურეკე აიღო. და მე ვუთხარი ესე 4 შაბათ ჩამოდიო ფონდის ოფისში ბარსელონაში და დავილაპარაკო და ჩავედი და თხოვე ეს ყველაფერი მოუყევი და სხვათა შორის პირველივე სასამართლოზე გაჩერდა ეს ჩემი დავა რა. შვიდი საათი თუ 6 საათი ვიჯექი იმდენი ვილაპარაკე. საოცარი ადამიანი იყო, საოცრად საინტერესო და ნუ ეხა ამ ხელა პიროვნება იყო ამ ხელა ფეხბურთელის გარდა. აი ესე დამთავრდა ეგ ჩემი დავა. ჩაკეტა მოკინკროისმა. ხო, ნუ რა თქნა, როგორ ხნა, რა უთხრა, არ ვიცი, მაგრამ ამის შემდეგ იყო კიდევ საოცარი სეზონი გლაზგოს რეინჯერსში. აი ერთ-ერთი მონაკვეთის შესახებ რომ მოგვიყვეთ, სერ შონ კორნერისთან შეხვედრის. თუ როგორ ასე ვთქვა? ო, რადგან ხო მე არ მახსოვდა ხე ეს რა, შოტლანდიელი იყო ის, რა ქვია. როცივარდი მახსოვდა სხვათა შორის. და შონ კორნერზე საერთოდ არ მახსოვდა და შემთხვევით პრაღაში ვარჯიშზე წასვლისას რო ამოვედი ავტობუსში წინ ნიკადოკატის გვერდზე იჯდა. და ხო შევწფი ეს, იმიტომ რომ ძალიან აცნობის სახე იყო. მივხვდი რომ სადღაც ვიხურე, რომ მივხვდი რომ ნუ ფეხბურთელი არ არის, ნუ პელე არ არის. მარადონა რაღაცა მე ვუთხარი ესეთი დონეა. ოღონდ ვაიმე, მაიმე, ვინ არის და ვა მე ვუთხარი ეს რა კაცია ჩვენთან სტუმრად. ესე ლაუდრუპთან კონ ახლა ურთიერთობა ქონდა მე მგონი, ხო? კი, არა, ნუ ლაუდრუპი, მაგრამ ხე შონ კონერი უცებ იმის გლაზგო რეინჯერსის ავტობუსში არ ელოდები რა. ხე იქ რომ მიდიხარ რაღაცა კინო ფესტივალზე კანში ან რაღაცა იმას რაღაცაზე შეიძლება შეგხვდეს და ნუ არ გაგიკვირდეს და ხა ავტობუსში უცებ შევწვი გამეკვირდა. ხოთ ასე ვთქვათ თქვენს სამომავლო კარიეროს და მწვრთნელობას. და დავიწყოთ მაგალითად ლუი ვან გაალიდან. რა მიიღეთ და რა ისწავლეთ აი ამ უდიდესი მწვრთნელი? ბევრი რამე ვისწავლე, ბევრი რამე შევიძინე. მიდგომა, ადამიანის ამოცნობა, ფეხბურთელის ამოცნობა, რა მხრიდან შეგილი, არ არის მარტო საჭირო, რომ გინდა თუ არა, ყველაზე მაგარი ის უნდა იყოს. შენ უნდა იპოვო მისი ყველაზე კარგი თვისებები და ყველაზე პირველი რაც გავიგე და ვისწავლე, რომ ბევრი ფეხბურთელი, რომელიც ხდება მსვლელი, თითქოს ამ თავის ფეხბურთელებს ეჯიბრება. სუ თავის თავზე უყო, მეც მქონია რა, მე ისე ვაკეთებდი და ან თავისი ისტორიიდან გამომდინარე უყურებს მას. აი მე შენა საქში უკვე ესეთი ვიყავ. ნუ ზოგი ზუგვიანი ხდება, ზოგი ადრე ზოგ სუსხანაირი ლაპარაკს, ზოგ საერთოდ არ დაელაპარაკო. და აი ესეთი, ანუ თვითონ იყო მასწავლებელი იყო თვითონაც რა. და თქვა რომ აი ცალკე ინდივიდია ყველა. და ეს უნდა შეძლო რა, სათითაოდ ყველასთან. ანუ მათი ამოცნობა, მათი საუკეთესო თვისებების, ცუდი თვისებები ყველას გვაქვს. ანუ ცუდი თვისებები თუ ამოვყარეთ, თამაშს ვერ მოვიგებთ. ანუ კარგი თვისებები თუ ნამდვილად. ეს ფსიქოლოგიურად მუშაობდა მაგრა. არა, უყურებს აკვირდება, ვინ როდის გადის, ვინ როდის მოდის, ვინ როდის როგორ ჯდება რვის, როგორ აცვია. ხვდება ამით უკვე დამოკიდებულებას რა. რაც შეხება ჩვენს ეროვნულ ნაკრებს, ჰქონდა თუ არა შემოთავაზება? კი, მქონდა ბევრჯერ. რაღაც ეტაპებზე მქონდა, ანუ პირველ ეტაპზე, აი როცა ვანგალთან მივდიოდი სამუშაოდ, როგორც ასისტენტი ნოდარ ახალკაცმა, ჯუნიორმა, თუ შეიძლება ასე ვთქვა. უმცროსმა ვალენსიაში ჩამოვიდა გამომზადებული კონტრაქტითვის. ეს უთხარი რომ ნუ ჯერ ესეთი ეხა ვიწყებ, მე უთხარი პირდაპირ ამ ხელა
მოგლე თქვენ აღნიშნეთ შოთი თქვენს წიგნში, რომ ასე ხშირად მწვრთნელი არ უნდა იცვლებოდესო. აი, რა არის იმის განმაპირობებელი? ან იგი ალბათ პირველი შედეგი, შედეგიდან მერე რამდენჯერ უნდა მივცეთ შანსი, მაგალითად, აი, ვილი სანიოლი არის დღეს ხო ჩვენი მწვრთნელი. აი, ასე თუ ისე შედეგი რა, როგორც სიტყვიან კარი გავიჯახუნეთ, მეტი არაფერი. სან რამდენი ხანი უნდა კონდეს კიდევ მას, ასე ვთქვათ, მწვრთნელობის უფლება, რომ რაღაც შედეგი მიაღოთ, შედეგი დადოთ. ეგ ისეთი კითხვაა, რომ მაგას აქ ესეთი პასუხი. როცა ხედავ, რომ ის რაღაცას აშენებს და შეიძლება ვერ მოასწროს უბრალოდ რა ბოლომდე საქმის მიყვანას და წავიდეს. რაღაც გარკვეული მიზეზების გამო, მაგრამ აი ამ მის აშენებულს, ეხა აი მაგას გიყვებოდი გუნდებზე. აი დღეს რო ვიღაცას მოიყვანო და ეტყვი, რომ გარდა ფოტოების და აი აქ ის თამაშობდა, ეს თამაშობდა, ნახე რა მაგრად რა მაგრა ვითამაშდა ერთი ან სამი თამაში, ფუნდამენტალური ჩვენი სტილიც კი ვერ შევქმენით, რომ ისეთი მცველი იპოვო. ან რაღაცას, აი რა სტილი გვაქვს? აი მაგეთ ვიმე შეუძლია თქვას, რომ თბილისის დინამოს, ლანჩხუთის გურიას, ქუთაისის ტორპედოს და ბათუმის დინამოს სტილი არის ეს. Ну ჩვენ შეიძლება ესე ვთქვათ რა ზოგადად, რომ ჩვენ გვყავს ტექნიკური ფეხბურთი. Да всё. Морча. Аба вин ра амит ტექნიკური ფეხბურთი, რა ბევრი ბევრი ქვეყნის სტილია და და რა. აი როგორც გერმანელებზე ამბობენ, რომ ისინი არიან აი მაგალითად პრო სირბილზე ორიენტირებული, ასეთ რაღაცა შეიძლება ვერ ვიყო. ეხლა ტექნიკოები არიან? აა რა თქმა უნდა, არიან ტექნიკა. ხო, მაგას ვიძახი, ანუ აი ქოსუ ზოგადი ის არის. არა გვაქვს ჯიგარი, არა გვაქვს ხასიათი, დისციპლინა არა გვაქვს. ანუ შენ თუ არა გაქვს დისციპლინა, მე დისციპლინას რაზე ვთქვი? ერთნაირი გენეტიკა არა გვაქვს. ხო, ანუ შენ სად გაიზარ? სადაც შენ გაიზარდი, იქ გავიზარდე მე. სადაც სკოლა შენ წადიოდი, იქ არ გავიზარდე მე. მე რომ მე შენზე მეტ ფულს შოულობ, იმიტომ რომ ეს შენ რო გამختارიყავი, შენც სხვაზე მეტ ფულს შოულობ. ესეთი სექტორია უბრალოდ რა, რომ პროფესორზე მეტ ფულს შოულობს ფეხბურთელი. მაგრამ სხვას რატო, სხვა როგორ მიდგომას თქო, როცა ესეთია ჩვენი გენეტიკა. და ამას შენ არაფერს 30 წლის განმავლობაში რო არაფერი არ შექმენი. დღეს ვიღაცა რომ მოვა სანიოულმა შეიძლება თქვას, რომ მე ხა დავიწყე რაღაცის შეკოწიწება და თუ გამიშვებთ, ჩემს მე ისეთი მოიყვანეთ, ვისაც ამას ჯერა, რასაც მე ვაკეთებ და იგივეს გააგრძელებს, რომ მინიმუმ მესამე ჯერზე მოსულმა ნახოს, რომ უი, აქ ერთი 90% გაკეთებულია საქმის და ცოტა გადამჭა. ყველა მოდის და იძახის, რომ ახალი ფურცლიდან ვიწყებ. ერთ კაცზე არ არის დამოკიდებული ჩემი აზრით. არის თუ არაფერს არ ვქმნით და არ შევქმნით, სულ ესე იქნება, იქნება ეს ცნელი ვარგა, ეს არ ვარგა, ეს ფრანგულად ლაპარაკობს, ის ქართულად. მე იძახიან ქართველებს ჩამოიყვანოთ, ქართველებს ესმის, ჩვენი გენეტიკა ესმის, ქართველიც მე ჩამოდის და ვერაკეთებს. ან ვიღაცაზე უკეთაკეთებს, ან ვიღაცაზე უარესადაკეთებს, მაგრამ ესე იგი საბოლოო ჯამში, ასე ვთქვათ, ასე არ უნდა გადავწყვიტოთ, დრო უნდა მივცეთ. საფუძვლიანად უნდა შეიცვალოს. ეგეთია, ეს აღარ არის მარტო თამაში. თამაში არის კი, როგორ არ არის და თამაშად უნდა დარჩეს მთელი ამის აი გემო მაგაში არის, რომ ამხელა პრემიერ ლიგა, ამხელა ჩემპიონთა ლიგა, ამხელა ლა ლიგა, ამხელა ბუნდესლიგა და ესენი მაინც მივხვდი იმისა, რომ ესეთი კომერცია, ესეთის არის თამაშად დარჩა და ცდილობენ, ნუ მაქსიმალურად, რომ თამაში იყოს ფეხბურთი, თამაშია რა. კი, ბიზნესია, ვერაფერს ვერ იტყვი, მაგრამ შოუ, თამაში, სანახაობა აუცილებლად, აბა რო რატო უყურებ ხო პარი სენჟერმენი, ვიღაცას ეთამაშა გუშინ თასზე მეორე ლიგის გუნდს და
რა თქმა უნდა, ქსოვს გიყვარს. ხო, და ინგლისი აუნებს და მოგწონს თამაშია რა. გადაცემის ბოლოს ჩვენ გვაქვს სასიამოვნო ბლიცი. რა არის, ну, ბლიცი არის, მაგრამ რაღაცნაირად დიდი პასუხი შეიძლება გამოვიდეს. რა არის შოთის აღხდენილი ოცნება? დიდი შაუნებით ოქროსბურთს ვიოცნებებდი და ალბათ ვოცნებობს. ხა ჩვენს ბევრი ოცნება ამიხდა. მაგრამ ერთ-ერთი იყო მსოფლიო ჩემპიონატზე უნდა მეთამაშა, ვერ ვითამაშე. ოქროსბურთს, აი ოქროსბურთსთან ძალიან ახლოს ვიყავი და ვერ ავიღე იმ წელს. გოლიადური კი იყავით საუკეთესო. არა. იმ წელს. უძახი აი მსოფლიოს აი ოქროსბურთის გათამაშება რო იყო. ვინ მაჯობა, მახლასმა მაჯობა მე მგონი და შირერმა. თუ არ ვცდები იმ წელს, თუ ჟარდელმა. Ну ოქროსბურთი ხო წარმოგიდგენია როგორი ჯილდოა. Ну, ესე რა. სოხუმში თამაში. 1991 წელს აღნიშნეთ, რომ გაიტანეთ ულამაზესი გოლი. აი რა განაპირობა, რომ ასე თქვათ აღნიშნეთ ყველაზე ულამაზესი. იმიტომ რომ სოხუმი ხო ჯერ ერთი განსაკუთრებული ადგილია, განსაკუთრებული ქალაქია და მე მაგალითად არ ვარ ნამყოფი არც ბიცუნდაში. ბიჭვინთაში არც ეს სოხუმში წეს არც დასასვენ არც გაგრაში არ დამისვენია არ მინახია რიცა არ მინახია ეს საოცრებები ვინსაც აქვს ბევრი ნანახი და ნუ ფოტოებით მაქვს ნანახი ხო და აი ესე რომ გახსოს უკვე გაგრაში ნათამაშები მაქვს თამაში ისიც ფეგურთან დაკავშირებული და სოხუმში და აი სხვა мотиваცია გქონდათ არა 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 არ მქონდა სხვა мотиваცია უბრალოდ ეს შემრჩა მე რა იმიტომ რომ სოხუმში ეგ იყო ალბათ რომელი წელი 91 ალბათ 30 წელი არ ყოფილვარ აი იქ სადაც 30 წელი არ ყოფილხარ და ესე გინდა რომ ნახო ხო ეგ ახსოვს რა ყოველ დღე სადაც ჩადიხარ და გოლსიტან თუ არ ვიცი რასაკეთებ კიდე სხვა თემაა და იქ სადაც ის გენატრება რა რასაც ვერ ნახულობ რა თქმა უნდა ორი ასრი. მოკლედ გადაცემის ბოლოს კიდევ ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ გვინდა რომ გავათამაშოთ თქვენი წიგნი, თქვენი ხელმოწერით. სუპერ, მოკლედ ჩვენი ამ შოთას ავტოგრაფით წიგნის გამარჯვებული იქნება ის, ვინც ჩვენს არხზე, კვარაზე გარითმავს არველაძეს ყველაზე მაგრა. აი მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში სადაც არ უნდა იყოთ, გამოგიგზავნით იქ. თქვენ კიდევ გამოიწერეთ ჩვენი არხი კვარა.